მოკლე მოკლეა, ხელოვნება მარადიული. ჰიპოკრატე. Tout avait été absolument inventé par Zdanevich. ეს არის ფესტივალი Ardol Tbilisi 2019, რომელიც აჩვენებს რამდენად მნიშვნელოვანია ესთეტიკა ადამიანებისთვის და ხდება შთაგონების წყარო სხვებისთვის, რომ შექმნან სილამაზე და გაავრცელონ ეს სილამაზე საზოგადოებაში. გამოფენის ერთ-ერთი ექსპოზიცია მიეძღვნა შანელის სამყაროს. შანელი როგორც თავისუფლების, სისადავის, გემოვნების სიმბოლო და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ფაქტორი. შანელი და მისი კავშირები საქართველოსთან. კავშირები საქართველოსთან. კავშირები საქართველოსთან. კავშირები საქართველოსთან. კავშირები საქართველოსთან. კავშირები ევროპალია ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალია, რომელიც 2 წელიწადში ერთხელ ბრიუსელში ტარდება. 1969 წლიდან ორგანიზებას უწევთ მასპინძელი ქვეყნის სხვადასხვა მრავალდისციპლინურ ღონისძიებას. ავანგარდი საქართველოში ფესტივალის გამხსნელი გამოფენაა. აღფრთოვანებული ვარ, რომ წარმოვადგინეთ. საქართველოში პირველად 2019 წელს ჩავედი და ამ კულტურას ვეზიარე. ხელოვანი ვარ და ჩემთვისაც კი აღმოჩენა იყო დავით კაკაბაძის, ილია ჟდანევიჩის შესანიშნავი ნამუშევრები. მე ხელოვნების ისტორიკოსმა არც კი ვიცოდი ამ შედევრების შესახებ, რაც საკმაოდ უცნაურია. არც ჩვენმა საზოგადოებამ იცოდა. ასე რომ, ბედნიერები ვართ, რომ 300-ზე მეტი ექსპონატისგან შემდგარი ანსამბლი ევროპაში ასე ერთად პირველად შეიკრება. მე ამაყება, რომ შევძელით, იდეალური თანამშრომლობა გვქონდა ქართულ მხარესთან. ყველაზე მნიშვნელოვანია, შანსი მოგვეცა ეს საგანძური ფართო საზოგადოებისთვის გვეჩვენებინა. ბატონო ვახტანგ, ევროპის პოლიტიკურ ცენტრში და მის მოსაზღვრე ქვეყნებში ეროვნული საგანძურის მსგავსი მრავალფეროვანი დემონსტრირება. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით, 60-ზე მეტი ღონისძიება არის დაგეგმილი 4 თვის განმავლობაში, სადაც წარმოდგენილი იქნება როგორც კლასიკოსი, ასევე თანამედროვე ხელოვანები, არტისტები, ზოგადად დაგეგმილია ძალიან ბევრი კონცერტი, ძალიან ბევრი თეატრალური წარმოდგენა, გამოფენა, ყოველკვირა რაღაცა ღონისძიება ტარდება და რა დატვირთვა აქვს მას საქართველოსთვის და რითია ღირებული ევროპისთვის? ისტორიული მოვლენა არის, პირველად ტარდება. თვითონ ის ფაქტი, რომ საქართველოს შეირჩა, უკვე არის ძალიან დიდი აღიარება ჩვენი ქვეყნის ხელოვნების, კულტურის, მისდამი დიდი ინტერესის. კიდევ უფრო ამყარებს ევროპული საზოგადოების კავშირებს, ქართულ საზოგადოებას კავშირებს, ქართულ საზოგადოებას კავშირებს, ქართულ საზოგადოებას კავშირებს. ეს ვენეციის ბიენალეს რიგით მე-60 გამოფენაა. მსოფლიო ხელოვნების სფეროში ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული ღონისძიება, რომელიც 2 წელიწადში ერთხელ ტარდება. წელს გამოფენას უცხოელები ყველგან ჰქვია. თითოეული ქვეყანა წარადგენს საგამოფენო პროექტს. ხელოვანებსა და კურატორებს. ახლა ვუახლოვდებით საქართველოს პავილიონს, რომელიც მდებარეობს ვენეციის შუაგულში. ძალიან გაგვიმართლა ვართ ამ შესანიშნავ ადგილზე, სან მარკოსა და აკადემიას შორის, რომელიც სწორედ იმ კუთხეშია.
საქართველოს პავილიონი ილიასდს ეძღვნება, მაგრამ არა მხოლოდ ილიასდს. უფრო სწორად 1964 წელს, პერიოდს, როცა მან მაქს ერნსტთან ერთად შექმნა წიგნი მაქსიმილიანა. იგი არალეგალურ ასტრონომიაზეა. თუმცა პირადად ჩემთვის ეს წიგნი პოეზიაზეა. პოეზია ვარსკვლავებისადმი. როგორ აღვიქვათ ვარსკვლავები მეგობრებად. ამ წიგნის უკან მე-19 საუკუნის გასაოცარი ასტრონომი ერნსტ ვილჰელმ ტემპელია. როდესაც მაქსიმილიანას ტექსტი წავიკითხე, თვალებზე ცრემლი მომედგა. დაშიჟდრუონტელმა დამიარა, რადგან ეს ილიასდის მიერ ნათარგმნი ძალზე დამაღელებელი პოეზიაა. ყველანი ვაკვირდებით ვარსკვლავებს ბავშვობაში. ზრდასრულობისას და ეს სამყაროში საკუთარი თავის გადაფასების საშუალებაა. ეხება ჩვენს ემოციებს. რასაც თქვენ ახლა ხედავთ, უფრო მეტია, ვიდრე უბრალო საარქივო კაბინეტი. სხვადასხვა ტექსტურის მქონე უჯრებში დევს სხვადასხვა ნამუშევარი. თქვენ არ იცით რა იმალება მათში, ვიდრე არ გამოაღებთ მას. ყურადღებას განსხვავებული გარე ტექსტურა იპყრობს. მოდით გამოვაღოთ ერთ-ერთი. გასაოცარია. რას ვხედავთ? ჩვენ ვხედავთ მაქსიმილიანას გვერდს. ფაქტობრივად ეს წიგნის მზადების დროს გაკეთებული ჩანახატია. აქვეა თავად ილიასდის ნამუშევარი, რომელიც იმეორებს კომეტების მოძრაობას ტიპოგრაფიაში. აქ ვიგებთ, რომ ილიასდის ტიპოგრაფიის სტილი გარკვეულწილად დაკავშირებულია ვარსკვლავურ რუკებთან და თანავარსკვლავეთთან. ასე რომ ილიასთვის ტიპოგრაფიის ხელოვნება ვარსკვლავებსა და თანავარსკვლავედებზე დაკვირვების მსგავსია. და შემდეგ აი იმ უჯრას თუ გამოაღებთ, მაქსიმილიანას სხვა გვერდია, რომელიც ტემპელს აღწერს. ფრანგულად წერია. იგი პირველია, ვინც კომეტების დაბრუნება დაამტკიცა. და აქ ხვდებით, რომ ტემპელს უამრავი აღმოჩენა ეკუთვნის. თუმცა თავად დავიწყებას მიეცა. თქვენ შეგიძლიათ გაავლოთ პარალელი ტემპელსა და კომეტებს შორის. მაგალითად, კომეტა მიდის და ბრუნდება. ტემპელის ცხოვრებაც თითქოს ზოგჯერ ყურადღების ცენტრში მოექცეოდა, ზოგჯერ კი დავიწყებას მიეცემოდა. ეს გარიყო მარგინალიზებულ ადამიანთა მეტაფორაა. ასე რომ, ილიასთვის წიგნების დამზადება არ იყო უბრალოდ წიგნების დამზადება. გაცილებით უფრო მეტია. იგი ცდილობდა ნათელი მოიფინა იმათზე, ვინც იმსახურებდა ცნობადობას. და ტემპელი ერთ-ერთი მათგანია. მშვენიერი რამ თქვენს ტემპელს, რაც ილიასდმა საკუთარი წიგნისთვის გამოიყენა. ეს წინადადება კედელზეა დატანებული. წავიკითხავ მას თქვენთვის. ჩემი ვარსკვლავები აქამდე მეხმარებოდნენ. და იმედი მაქვს ისინი კიდევ დამეხმარებიან. სწორედ ეს არის ამ გამოფენის ძირითადი არსი. აქვეა ნებულა. ტემპელმა ის 1859 წელს სწორედ ვენეციაში აღმოაჩინა. ბოვოლოს კოშკიდან, რომელიც აქედან რამდენიმე წუთის სავალზეა. ასე რომ ეს პავილიონი ძალზედ საინტერესოა, რადგან ჩვენ გვაქვს ილიას წიგნი, გასაოცარი ქართველი ავანგარდისტი ხელოვანის, რომელიც პარიზში 1921 წელს გადავიდა და რომელმაც 1964 წელს შექმნა წიგნი ვენეციასა და მარსელში მოღვაწე მისთვის უცნობ ადამიანზე. ჩვენ ხედავთ სხვადასხვა ქვეყნის, სხვადასხვა ენის იდეურ შეკავშირებას. სულთა კავშირს. ისინი აკვირდებოდნენ ვარსკვლავებს და იცოდნენ, როგორ ეთარგმნათ ეს შთაგონება ტიპოგრაფიაში, წიგნში, ქანდაკებაში. იცით, ეს არის ის, რასაც დიდი რეზონანსი აქვს სხვადასხვა კულტურაში. ისევე როგორც ჩემში. ნიჭთა კავშირი. რისი კავშირი? ნიჭთა. ნიჭთა, ზუსტად, და სულთა კავშირი. Tout avait été absolument inventé par Zdanevich et tout ce qui est venu après, ce n'est que de la spécialisation de Zdanevich. ილია ზდანევიჩი, ფსევდონიმით ილიასდი.
1894 წელს საქართველოში დაიბადა ფუტურისტი, პოეტი, მწერალი, დრამატურგი, კრიტიკოსი, ზაუმის და დადას თეორეტიკოსი, ლექტორი, ისტორიკოსი, კურატორი, დიზაინერი, მიზანთროპი, ტიპოგრაფი, რედაქტორი, მკვლევარი, პუბლიცისტი, ბოდი არტის პიონერი, თბილისური ფოტურისტული მოძრაობის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი. მამა მიხეილ ზდანევიჩი პოლონური წარმოშობის ფრანგული ენის მასწავლებელი იყო. დედა ვალენტინა პიანისტი, პეტრე ჩაიკოვსკის მოსწავლე, გვარად გამყრელიძე. თბილისში გახსნა საშინაო ინტერნატი სოფლის ბიჭებისთვის, სადაც სხვებთან ერთად ორივე შვილი, კირილე და ილია აღზარდა. ვარშთა გიმნაზიის დასრულების შემდეგ ილიამ უფროს ძმასთან, შემდგომში ფერმწერსა და ხელოვნებათმცოდნე, საქართველოს ხელოვნების დამსახურებულ მოღვაწე კირილესთან ერთად უმაღლესი განათლება სანქტ-პეტერბურგში, იმჟამინდელ პეტროგრადში მიიღო. კირილემ სამხატვრო აკადემიაში, ილიამ კი უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი დაამთავრა. იქ მათ გაიცნეს იმ პერიოდის ყველაზე რადიკალი ავანგარდისტი მხატვრები. სწავლის პარალელურად ილია მუშაობდა წამყვან გაზეთებში კორესპონდენტად. განათლებით იურისტი ილია ზდანევიჩი პროფესიული პრაქტიკის ნაცვლად ყმაწვილობიდან წერდა ლექსებს, სახელოვნებათმცოდნეო რეცენზიებს, აქვეყნებდა ფუტურისტთა ლექსებს, ზოგჯერ საკუთარსაც. ხშირად იყენებდა სხვის, აწუკვე დიდი ხნის მივიწყებულ ტექსტებს. ზდანევიჩმა შეისწავლა და თარგმნა არქივები. პირველმა უამბო მსოფლიოს მიმართულება ავანგარდიზმის ერთ-ერთ ფუძემდებელზე, ხელოვნების თეორეტიკოსზე, გრაფიკოსსა და სცენოგრაფზე, მიხეილ ლარიონოვსა და მის მეუღლე, ნატალია გონჩაროვაზე. 19 წლის ასაკში ფსევდონიმით ელი ეგანბიური შეადგინა მათი ნამუშევრების პირველი სისტემური კატალოგი. ეს სკანდალური ფოტოა მანიფესტიდან რატომ ვიხატავთ სახეს. მიხაილ ლარიონოვი, ნატალია გონჩაროვა და ილია ზდანევიჩი. 1913. სახეზე ფუტურისტული მინახატები ლარიონოვს ეკუთვნის. ბოდი არტის ერთ-ერთი პირველი პროვოკაციული შემთხვევაა კაცობრიობის ისტორიაში, რომელმაც შეღებვის სკანდალური მოდა შვა. სხვათა შორის, თავად ფუტურისტები მიიჩნევდნენ, რომ თუ კი ქალისთვის სახის მოხატვა დაშვებულია, რატომ არ შეიძლება ეს მამაკაცისთვის? ავტორთა მტკიცებით, ვციტირებ, დროა, ხელოვნება ყოფით ყოველდღიურობაში შემოიჭრას, სახის გაღებვა ამის საწყისია. წყვილი ილიას იმდენად დაუახლოვდა, რომ მოგვიანებით პარიზში ემიგრირებისას საწყის ეტაპზე ხელოვანი მათ ბინაში იცხოვრებს. ილია კითხულობდა ლექციებს ფუტურიზმზე სხვადასხვა ქალაქში, საუბრობდა ახალი მიმდინარეობის პრინციპებზე, ზოგჯერ ძალზედ ეპატაჟურადაც კი. ერთ-ერთ დისპუტზე მან განაცხადა, რომ ფეხსაცმელი ამ ქვეყნად საოცარი რამაა, ვინაიდან იგი გვაკარგინებს კონტაქტს დედამიწასთან. პრესამ კი მას პასუხად უცერემონიო ახალგაზრდას, უტიფარ ლექტორს და რას აღარ უწოდებდა. ბევრი კამათი ჩხუბით მთავრდებოდა. ეს მეამბოხეობა ამოუწურავი ნიჭის მომასწავლებელი იყო. ჩვენ დელაბოტის ქუჩაზე ვართ ტრიგანსში. მოვედით სახლთან, რომელიც ილიამ ნაწილ-ნაწილ შეიძინა. 1948 წლიდან ხშირად ჩამოდიოდა აქ ზაფხულობით, რათა ემუშავა წიგნებზე და მისთვის საინტერესო მასალებზე. ჩვენ შევდივართ მთავარ ოთახში. ფრანსუა, მიამბეთ მათი ურთიერთობის შესახებ, როგორ აღმოაჩინეს ძმებმა ზდანევიჩებმა ფიროსმანის გენია.
შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რაც გარკვეულ დოკუმენტებშია დაწერილი. 1912 წლისთვის, როცა ილიაზდი სანქტ-პეტერბურგში სწავლობდა, კირილე თბილისში იმყოფებოდა, ხოლო მათი მეგობარი მხატვარი მიხაელ ლედანტიუ საღდგომო არდადეგებზე თბილისში ჩასულა. ცნობისთვის ჯერ კიდევ მაშინ უამრავი ადამიანი ჩადიოდა წელიწადის სხვადასხვა პერიოდში დროის გასატარებლად თბილისში, საქართველოში. მეგობრებმა თბილისის ძველ უბნებში სეირნობისას აღმოაჩინეს უჩვეულო აბრები, ზოგიერთი დუქნისა თუ სამიკიტნოს ინტერიერში, ფერწერული ნამუშევრები. საერთო ხელწერა აშკარა იყო. ერთი წლის შემდეგ კვლავ დაბრუნდნენ თბილისში, ამჯერად ილიაზდთან ერთად და იმ იმედით, რომ ამ ყველაფრის შემოქმედს მოძებნიდნენ. მთელი ქალაქი შემოიარეს და საბედნიეროდ იპოვეს კიდეც. And also to find Pirosmani. At least they succeeded to find it. და აი, გაიცანით, ილიას დანევიჩი, ნიკალას ფუნჯით შესრულებული ნახატი. ფართო საზოგადოება არც ერთ მათგანს არ იცნობდა მაშინ. პიროსმანი იმჟამად საარსებო თანხას თბილისური დუქნების აბრების მოხატვით გამოიმუშავებდა. ილიამ ნიკოს გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ ორი ნახატი შეუკვეთა. მათ შორის ეს პორტრეტი, რომელიც ნიკალამ ფოტოს მიხედვით დახატა. შეკვეთის გასამრჯელოს აღებისას დარწმუნებულ პიროსმანს აწ უკვე სახელგანთქმული ირემი ზდანევიჩისთვის უჩუქებია. თანდათანობით ილიაზდმა დამოუკიდებლად დაიწყო პიროსმანის ნახატების შეგროვება. უნდა უფრო მეტად წარმოეჩინა, რადგან თვლიდა, რომ იგი უმნიშვნელოვანესი ხელოვანი იყო საქართველოში და მის საზღვრებს გარეთაც. გააცნო სხვა ქართველ მხატვრებს. ილიამ ნიკალას ნამუშევრები მოსკოვში წარადგინა თანამოაზრე ორგანიზატორებთან ერთად მოწყობილ გამოფენაზე, სახელწოდებით მიშენ. სამიზნე. რათა მათ მიერ აღმოჩენილი დიდი მხატვარი ნიკო ფიროსმანაშვილი გაეცნო არა მხოლოდ სამხატვრო საზოგადოებას. გამოფენას წინ უძღოდა დისპუტი, რომელიც იყო აღმოსავლეთი ეროვნულობა, დასავლეთი, ეს იყო უკვე ის პრინციპი, ის ახალი ხედვა, რომელიც მოიტანა მიხეილ ლარიონოვის ჯგუფმა. ამ დისპუტზე ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი თემა იყო ილიას დანევიჩის გამოსვლა, შემდეგ უკვე გაზეთებშიც. ეს იყო სკანდალური მოხსენება, მისი სოჩისტვა, ყველაფრიზმი, ანუ ყველაფრობა, როგორც მას უწოდებენ და რით იყო ეს საინტერესო? თუ მანამდე ხელოვნება ვითარდებოდა რაღაც გარკვეულ დროში და რაღაც გარკვეულ სივრცეში, რაღაც ერთი მიმართულება იყო, მთავრდებოდა ეს მიმართულება, შემდეგ ახალი იწყებოდა, ან თქვათ ორი მიმართულება, როგორც ეს იყო კუბიზმი და ფუტურიზმი ერწყმოდა ერთმანეთს. სოჩიზმმა უარყო ეს ყველანაირი განვითარება დროსა და სივრცეში და ყველაფერი ერთი სურათის ფარგლებში გააერთიანა. რამდენად შესაძლებელი იყო ეხლა სახვით ხელოვნებაში ზუსტად ამ პრინციპის დაცვა, ეს ცოტა ძნელი სათქმელია, მაგრამ ცდილობები იმისა, რომ რაღაც სტილები გააერთიანებათ, იგივე სიუჟეტი, სხვადასხვა სიუჟეტი გააერთიანებიათ, რა თქმა უნდა, იყო და იყო ძალიან საინტერესო ეს. ამ მოხსენებაში სწორედ ილიას დანევიჩი ქადაგებდა აი ამ ყველაფრობის მხატვრულ სისტემას და უწოდებდა მას მანერას, არა მიმდინარეობას, არამედ მისთვის ეს იყო მანერა, რომელიც ყველაზე უკეთ გამოიხატა ნატალია გონჩაროვასა და მიხეილ ლარიონოვის შემოქმედებაში. ზოგადად ამ ჯგუფთან, ლარიონოვის და განჩაროვის ჯგუფთან ილია უკვე ძალიან ახლოს არის 1913 წელს და როგორც მკვლევრები წერენ, აი ყველა ეს თეორიული ტრაქტატი, რომელიც ამ ჯგუფის მიერ იყო შემუშავებული, იყო ილიას მიერ ჩამოყალიბებული. აი ლარიონოვის აი ინტუიციურ ხედვას ფორმას აძლევდა ილიას დანევიჩი. მე მაინც ვფიქრობ, რომ აი ეს თბილისური ატმოსფერო, რაც თბილისში 10-იან წლებში სუფევდა და მანამდეც, აი ეს პოლიფონიურობა თბილისის, კულტურული, ვიზუალური, ვერბალური, ეს რა თქმა უნდა მოქმედებდა ილიასზე, ხო? აი ეს ყველაფრობის პრინციპი ზოგადად იდო ქართულ ხელოვნებაში, მაგრამ ქართულ ხელოვნებაში ხდება სინთეზირება ძალიან ბევრი მიმდინარეობის, ძალიან ბევრი ტრადიციის, ძალიან ბევრი ხედვის და აი ეს განწყობა თვითონ თბილისური მრავალხმიანობის, რა თქმა უნდა, პროვოცირებას უკეთებდა იმას, რომ ილიას ეს სოჩისტვა ყოფილიყო მისთვის შინაგანი მოცემულობა.
თბილისი ალბათ სულ ესეთი იყო. ალბათ ჩვენ რახან ვართ ესეთ გზაჯვარედინზე კულტურების მრავალფეროვანი მოვლენები მიდიოდა მოდიოდა. აი ამ საინტერესო ეკლექტურ ცხოვრებაში დაიბადა ესეთი საინტერესო მოძრაობა. მე ვიტყვი რომ ალბათ განაპირობა ისტორიულმა მოვლენებმა მანამდე. მე არ ვიცი რამ განაპირობა რომ ესეთი იყო თბილისი, ესეთი საინტერესო ამდენი გენიოსი ერთად შეიკრიბა ქართველები და არაქართველები და შექმნეს ეპოქა, რომელიც ჩვენ დავკარგეთ, რომლის მახსოვრობა რაღაც ფრაგმენტები გვაქვს, კიდე კაი რო გვაქვს, მაგრამ ის არის იმ დიდი სურათიდან რაღაც ფრაგმენტი. რამაც განაპირობა ქართული სახვითი ხელოვნების ისეთი სწრაფი განვითარება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ 100 წელიწადში ესე განვითარდეს. წარმოუდგენელია პარალელურად მოდერნიზმი ვითარდება და ფინალად მივიღეთ ფიროსმანი. ზდანევიჩს მიაჩნდა, რომ ხელოვნება მარადიულია. დრო მას ვერ წაშლის და სავსებით შესაძლებელია შედევრებისადმე არქაიკაშიც არსებობდეს. ამტკიცებდა, რომ რელიქვიები მხოლოდ მუზეუმებში როდია, იგი ყველგანაა ირგვლივ, ყველაზე მოულოდნელ ადგილებშიც კი. ფიროსმანის შესახებ ილიამ გაზეთებში წერილებიც გამოაქვეყნა. მოგვიანებით თავის ღიურში წერს: ახლა ფიროსმანის გაცნობის შემდეგ მე ვიცი რა არის ცხოვრება. ალბათ ნიკოლას აღმოჩენა საკმარისი იქნებოდა იმისათვის, რომ მათი სახელები სამუდამოდ დარჩენოდა მსოფლიო კულტურის ისტორიას. სხვა რომ არაფერი ეკეთებინათ. კირილეს არაფერი დაეხატა, ილიას არაფერი შეექმნა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ესენი იყვნენ ფაქტიურად თინეიჯერები. როცა აღმოაჩინეს 60 წლის ადამიანი. ანუ ამას სითამამე ჭირდებოდა, ხო, რომ აღმოგეჩინა ადამიანი, მე გეცხარ, რომ ეს არის გენიოსი და ყველა დასწინოდა ამათ, იმიტომ რომ რა ის გენიოსი, რის ფიროსმანი, ეგეთ ფიროსმანები მილიონია. ამბობდნენ მაშინ და ფიქრობდნენ, რომ ეს გაუპარსავე ბიჭები რეებს ლაპარაკობენ. და ეს მაგალითია ჩვენი ახალგაზრდებისთვის, რომ ახალგაზრდა რო ხარ, ზუსტად მაშინ არის საინტერესო ექსპერიმენტი, სამყაროს აღმოჩენა, ახალი კარების შეღება და საინტერესო ცხოვრება. The first Pirosmani exhibition in Europe and everywhere. ევროპაში ფიროსმანის პირველი გამოფენა პარიზში გაიმართა. თუ არ ვცდები, მგონი ეს იყო 1969 წელი. ლუვრში ფიროსმანის სტილოების სრული რეტროსპექტივა იყო წარმოდგენილი. ილიაზდი განაწყენებულ, რადგან არავის მიუპატიჟებია. არავის უთქვამს მისთვის დაგეგმილი ღონისძიების შესახებ. არც არავის უხსენებია, რომ იქ გამოფენილი ნახატები მისი შეგროვებულია. იყო მისი პირადი კოლექციიდან. და უნდა გაჩვენოთ ახლა რაღაც. დედაჩემმა ილიაზდის გარდაცვალების შემდეგ თავი მოუყარა მის არქივს. თანამოაზრეებთან ერთად ჩამოაყალიბა ილიაზდ კლუბი. დაიწყეს არქივიდან ზოგიერთი მასალის რვეულების სახით გამოცემა. მე მოვიტანე მესამე, რომელიც ფიროსმანს ეძღვნება. ვუბრუნდები ლუვრში ჩატარებული გამოფენის ამბავს. გახსნიდან რამდენიმე დღეში მისულა, დედაჩემთან ერთად და სივრცის დათვალიერებისას ანიშნებდა. ეს ჩემია, ესეც ჩემია, ესეც ჩემია. წარმოდგენილი ნახატების უმეტესობა მისი კოლექციიდან იყო.
საკმაოდ დამწუხრებულა. ზუსტი მიზეზი უცნობია, როგორ და რა გზით აღმოჩნდა პირადი კოლექცია სხვის საკუთრებაში. ალბათ ეს საბჭოეთის ზეწოლის შედეგად მოხდა, რომ იგი აღარ ეკუთვნოდა ილიას და მის ოჯახს. ძალიან განაწყენებული იყო ამის გამო. პიროსმანის შემოქმედების სოფლიო აღიარებად იქცა მისი სურათების გამოფენა პარიზში, დეკორატიული ხელოვნების მუზეუმში 1969 წელს. ამ გამოფენის ინიციატორები იყვნენ მწერალი ლუი არაგონი და საფრანგეთის კულტურის მინისტრი ანრი მალერო. ეს ფოტოსურათი გამოფენაზე ფოტოგრაფმა კარტია ბრესონმა გადაიღო. ანრი მალერომ, რომელმაც გახსნა გამოფენას, თქვა: ჩვენმა მხატვრებმა პიროსმანის საოცარი ნამუშევრები უნდა ნახონ და ბევრი რამ ისწავლონ მისგან. უპირველესად კი ის, თუ როგორ უნდა საზრდოებდეს მხატვრის სული თავისი ხალხის ტრადიციებითა და ბუნებით. ამ მესამე გამოცემაში დავბეჭდეთ ილიაზდის მიერ შედგენილი სია კატალოგი. ხედავთ ორიგინალსაც, სადაც 60-მდე ნახატია, რომლებიც ილიას ეკუთვნოდა. მათ შორის სახელგანთქმული მარგარიტას პორტრეტი, შავი ლომი, ჟირაფი. თითქმის ყველა ის ნახატი, რომლებიც ამჟამად მუზეუმებში გამოიფინება, სწორედ ძმების დანევიჩების პირადმა კოლექციამ შემოგვინახა. რამდენიმე კვირის წინ ბაზელში ბეილერის ფონდის მუზეუმში ჰქონდათ წარმოდგენილი პიროსმანის შედევრები. იგეგმება ვენაშიც. ბრიუსელშიც კი, საიდანაც თქვენ ჩამოხვედით. ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ჩვენც გამოვცემთ სხვადასხვა პუბლიკაციას ილიაზდის შესახებ, ტაძრებზე, წიგნებზე, მის მოგზაურობებზე, შანელთან ურთიერთობაზე და სხვა პროექტებზე. სიცოცხლის ბოლო პერიოდში არქეოლოგიური გათხრებისას აღმოჩენილი ნივთებით ინტერესდებოდა. ამ მიდამოებში ისინი ბლომად მოიპოვა. უამრავი გეოლოგიური თემატიკის წიგნი შეუძენია, რათა აღმოჩენილი ნამარხების ზუსტი იდენტიფიცირება მოეხდინა. ამ კუთხითაც სპეციალისტი გახდა. განსაცვიფრებელია. ყველა სფერო, რომელშიც ჩართული იყო, სიღრმისეულად უნდა შეესწავლა. ყველაფერი უნდა ცოდნოდა. ზედაპირულად კი არ უდგებოდა, არამედ იმდენად ყოვლისმომცველად, რომ მისთვის უცხო ნებისმიერ საკითხში პროფესიონალი ხდებოდა. იგივე მოხდა ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლებთან დაკავშირებითაც. იცით რა, აი ლადო გუდიაშვილი 1917 წელს პეტერბურგში წერს ილიას, რომ აი შენ რომ გინდოდაო ექსპედიციაში მონაწილეობის მიღებაო, აი ახლა აკეთებს ექვთიმე თაყაიშვილი ამ ექსპედიციას, რომ სასწრაფო ჩამოდიო. ილია რა თქმა უნდა ჩამოვიდა და შეუერთდა ექსპედიციის წევრებს და ექვთიმე თაყაიშვილის ექსპედიცია მიჩიტი მოგზაურა ტაო-კლარჯეთში და სრულიად ფანტასტიკური მასალა არის დღემდე, რომელსაც იყენებენ კვლევრები. აზომეს, გადაიღეს თითქმის ყველა ძეგლი. ილიაც მუშაობდა ამზომად, იქ იღებდა ფოტოებს, მაგრამ სამწუხაროდ 10 წლეულების შემდეგ გამოიცემა პროფესორ თაყაიშვილის მონოგრაფია ნახაზებით, რომელშიც არსადაა ნახსენების დანევიჩის გვარი. თუმცა მე ხელთ ახლა მიჭირავს ერთადერთი ასლი, სადაც რამდენჯერაც მეორდება მითითება ეს გეგმა ჩახატა ახალგაზრდა მხაზველმა, იმდენჯერვეა ხელმიწერილი ზდანევიჩი ილიას კალიგრაფიით. დროთა განმავლობაში ქართული ბიზანტიური არქიტექტურის სპეციალისტად გაითქვა სახელი. გამოდიოდა ბიზანტისტთა კონგრესზე. დაინტერესებულთა შეკითხვებს უყურყმანოდ პასუხობდა. რასთან შეხებასაც გაბედავდა, ყველაფერი უბადლო შედეგით სრულდებოდა. რაც შეეხება 10-იანი წლების თბილისს, ეს იყო მართლაც რაღაც ფანტასტიკური ქალაქი, როგორც მას უწოდებენ. მე წავიკითხავ თქვენის ნებართვით. გრიგოლ რობაქიძე წერს თბილისის შესახებ. თბილისი უცნაური ქალაქია, ხოლო 1919-20 წლებში კიდევ უფრო გაუცნაურდა. გამორეკილი თუ გამოქცეული რუსები თავს აქ აფარებდნენ. ვინ არ იყო მაშინ თბილისში? ფუტურისტებმა აქ გადადგეს ნაბიჯი დადაიზმისკენ. მათ შექმნეს ორგანო 41 გრადუსი. 41 გრადუსი ეს მართლაც ფანტასტიკური მოვლენა იყო, არა მარტო თბილისისთვის,
ზოგადად დასავლური სახელოვნებო სივრცისთვის 1919 წელს შეიქმნა ეს საფუძველი ჩაუყარა სამი იდიოტის დუეტმა, როგორც საკუთარ თავს უწოდებდნენ ისინი, ესენი იყვნენ ილიას დანევიჩი, ალექსეი კრუჩონიხი და იგორ წერიენწევი, რომლებიც ამ დროს თბილისში ცხოვრობდნენ. ამ პლეადამ იწინასწარმეტყველა დღევანდელი ჩვენი სამყარო. ილიას სიტყვებია, რომ ჩვენ წავაგეთ. რეზუმე ჰქონდა ილიას ესეთი, რომ ამის იქით არის ჯოჯოხეთი. всё честно маркетинг. რაშიც ჩვენ ცხოვრობთ. ანუ ის იდეალები ვერ განხორციელდა. და რაღაცნაირი ცევდა ამ სიტყვებში. მაგრამ ეს იყო წინასწარმეტყველი სიტყვები. ეს კონტაქტი ბუნებასა და ღვინოსთან აძლევს ადამიანის ფანტაზიას. არ დაგავიწყდეთ, საქართველოს ხმოვინის ქვეყანა, ქართველი მხატვრები ფანტაზიორები არიან, ქართველი არქიტექტორები, მსახიობები, მომღერლები ფანტაზიორები არიან. ეს ფანტაზია საქართველოს გასაოცარი მახასიათებელია. ფანტაზია კი ბადებს ტალანტებს, ჩემი ღრმარწმენით. ეს არ იყო მხოლოდ მხატვრული ორგანიზაცია, ეს იყო რა თქმა უნდა მსოფლხედვა, სხვადასხვა მოსაზრება არის ამ 51 გრადუსთან დაკავშირებით. 41 განედია, რომელზეც თბილისი მდებარეობს. 41 ერთით მეტია ვიდრე ენის ჩამოყალიბებისა და სალიტერატურო ნორმების მკვლევარ საფრანგეთის აკადემიკოსთა მუდმივი რაოდენობა. 41 ერთი დღით მეტია ვიდრე მაცხოვარმა უდაბნოში, ხოლო ზარატუსტრამ ლოცვებში დაჰყო. 41 ერთი დღით მეტია ვიდრე დედამიწაზე წარღვნა გაგრძელდა. 41 1 გრადუსით მეტია ვიდრე არყის სტანდარტული პროცენტულობა. და ბოლოს 41 სხეულის ის ტემპერატურაა, ადამიანი ბოდვას რომ იწყებს და რომელიც ფატალური შედეგებით შეიძლება დასრულდეს. ანუ 41 გრადუსი სამყაროს გაფართოება, საზღვრების გადალახვა, შეუცნობელში ნახტომია. 41 გრადუსი უწოდეს გამომცემლობასაც, სადაც მცირე ტირაჟით დაბეჭდილი ხელნაკეთი წიგნები ამსხვრევდნენ აკადემიურ ჩარჩოებს, დოგმებს. ეს იყო გარღვევა და დიდი მონაპოვარი არა მხოლოდ ქართული, არამედ მსოფლიო ბეჭდური სამყაროს გრაფიკულ ხელოვნებაში. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც რაც 41 გრადუსისგან დარჩა, ეს იყო მათი გამოცემები. ეს იყო მცირე ფორმატის წიგნები, რომელიც თითქმის მთლიანად ხელნაკეთი იყო. ილიამ პეტერბურგში დაწერა თავის ტეტრალოგიის პირველი დრა იანკო ალბანელების მეფე, მაგრამ პეტერბურგში ეს წიგნი არ გამოიცა და გამოიცა თბილისში. ნარინჯისფერი ბაღლინჯო ამოხტაო, ესე წერდნენ ამ წიგნზე, იმიტომ რომ ნარინჯისფერი ყდა ჰქონდა და ულამაზესი წიგნი არის. აქ პირველად იყო გამოყენებული ცოტა სხვანაირი შრიფტი, ჯერ ისეთი არა, როგორცაც შემდეგელია იყენებს. ძირითადი ავტორები ამ წიგნების იყვნენ ალექსანდრე კრუჩონიხი, იგორ წერიენწევი, ილიას დანევიჩი და მხატვრულად აფორმებდა კირილეს დანევიჩი. დღეს ჩვენ მაგას ვეძახით კულტურათა შორის დიალოგს. მაშინ ეს იძულებითი დიალოგი იყო, იმიტომ რომ ტექტონური ძვრები იყო და ადამიანების მასების ის იყო, რაფია, გადანაწილება არა მარტო ევროპაში, არამედ მთელ მსოფლიოში. ეს იყო ფანტასტიკური ტანდემი ამ მხატვრების, როცა წიგნი ძირითადად იყო ზაუმური პოემები, რა თქმა უნდა, ეს იყო ფანტასტიკური შერწყმა ვიზუალური და ვერბალური სიტყვიერი მას არის პოეზიის. და ნახატი იყო ისეთივე ზაუმური, როგორიც იყო თვითონ ტექსტი. ზაუმ, ანუ გონების მიღმა ენაზე შექმნილმა დრამების ციკლმა გადაატრიალა ფუტურიზმი. ვიზუალური პოეზიით, ფონეტიკური ორთოგრაფიის ნორმების უგულებელყოფით, სტამბური ანაწყობით თამაშით, სადაც არ არსებობს გრამატიკა, მრავლადაა შემოკლებები, ტექსტის შრიფტული გახმოვანება, სიტყვები იწერება ისე, როგორც ისმის. პიტორკა ძეისტვ, როგორც მას ილიასდი უწოდებდა, დღეს ავანგარდის ენციკლოპედიად ითვლება. ილიას დანევიჩის ზაუმური ენის მიღმა ძნელია მოიკითხოთ ზუსტი აზრი, თუმცა მკითხველი მაინც ახერხებს პოეტის მიერ დახლართულ ლაბირინთებში, დაჩეხილ სიტყვებსა და ვერბალურ ჟღერადობად ქცეულ რითმებში გროტესკულ იუმორისტული, ხშირად სექსუალური კარიკატურის ელემენტების ამოცნობას.
მეორე ფიქრობს, რომ ზაუმი სულელობაა. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ სწორედ იგია პირდაპირი გზა არაცნობიერი პროცესებისკენ. ფაქტია, რომ სწორედ ზდანევიჩის აბსტრაქტული ენაა დღევანდელ ინტერნეტ ეპოქაში მოდური სლენგის წინამორბედი. საჩესტოს ენა და დადაისტური ენა არის წინაპირობა რეპის და ასე შემდეგ, ხო? მუსიკაშიც გამოიყენეს და იყენებენ კიდევაც. ეს ჯოჯოხეთი ზუსტად ეს არის, რასაც გულისხმობდა ილიაზდი, ეს არის ჩვენი დღევანდელი ესეთი მარკეტინგული ცხოვრება და დიდი სუპერმარკეტი. ამიტომ ამ დიდ სუპერმარკეტში ხმარობენ ყველანაირ თავისთვის მორგებულ ენას. ანუ იმიტომაც არის უნიკალური ენა. მაგრამ ეს მაინც პოეზიის საქმეა. არაჩვეულებრივი გამოცემები არის და თუ ჩვენ ვსაუბრობთ ქართულ ავანგარდზე და ქართული ავანგარდის ცნობადობაზე, ვერ ვიტყვი რომ მთლიანად, მაგრამ ძალიან დიდი ხარისხით ამას განსაზღვრავს სწორედ თბილისში გამოცემული ეს ავანგარდული წიგნები. თითქოს უმნიშვნელო, მცირე ფორმატის, რომელთა უკან გრანდიოზული ნაშრომია. დღეს მას ზდანევიჩის ტიპოგრაფიული კონცერტი ეწოდება. აღმოჩენაა, რომელსაც მხატვრები და დიზაინერები თანამედროვეობაშიც კი იყენებენ. დაუჯერებელია, იმ დროის პოლიგრაფიის შესაძლებლობების გათვალისწინებით თითოეული დამზადებულია უმაღლესი ბეჭდური ხელოვნებით. ხელით დასმული თუთიის ლითოგრაფებით, დაფერვით, სპეციალურად თხელ, უხარისხო ფურცელზე, არასტანდარტული განთავსებით, რაც ამ კინძველებისა და ბეჭდავებისგან კოლოსალურ შრომას მოითხოვდა. გასაკვირიც კი იყო ასეთი რომანტიკული, ამასთან მარგინალური მიდგომა. ამას კიდე დრო ჭირდება, იმიტომ რომ შეფასებისთვის ჭირდება ობიექტური ნამდვილი ანალიზი, რა კოდები მოგცეს იმ ადამიანებმა. ანუ მომავლის თემა ეს უფრო ვიდრე წარსულზე ლაპარაკი. ილიას დანევიჩის ფუტურიზმი ცოტა სხვაგვარი იყო, იმიტომ რომ ფუტურიზმი ქადაგებს ომს აღიქვამს როგორც სამყაროს ჰიგიენას, ხო? ფუტურიზმი ებრძვის მუზეუმებს. ამბობს რომ უნდა გადაიყაროს გემიდან ეს ყველანაირი სამუზეუმო და ყველანაირი მუზეუმი და ყველანაირი სამუზეუმო ნივთი. მაგრამ რას აკეთებს ინამდვილეში? ილია შეისწავლის შუა საუკუნეების ქართულ არქიტექტურას. ილია იცავს და ჩაგრულებს და ლტოლვილებს, ლაზებს და სხვებს და გამოირჩევა განსაკუთრებული ჰუმანიზმით. ამითაც არის უფრო მეტი კავშირი მისი დადასთან. გაიგეთ, იმიტომ რომ დადას განწყობა სწორედ ომის საწინააღმდეგო იყო და ეს კიდევ ერთი ნაბიჯი იყო ფუტურიზმი და დადაიზმისკენ, რაშიც ილიას დანევიჩის ხასიათი უფრო უკეთ გაიხსნა და მისი ჰუმანიზმი უფრო ახლოს იყო დადაიზმს. ამ თვალსაზრისით, ომისადმი დამოკიდებულების თვალსაზრისით. იქნებ თვითონაც გამოდმებით საკუთარი თავის ძიებაში იყო, იქნება ხან ერთი პრეფერენციიდან მეორეში. რა თქმა უნდა, ილია არის მაძიებელი, არქეოლოგი. ყველაფრის მკვლევარი არის ილია, მაგრამ ამასთანავე ილია და ზოგადად მისი ოჯახი, ეს დანევიჩ გამყრელიძეების, ეს იყო არაჩვეულებრივად ჰუმანური ოჯახი. ერთ-ერთ წერილში დედა წერს, რომ გეყოფაო ეს ამდენი არასერიოზული საქციელიო და ცოტა მოიქეციო ცოტა სერიოზულათო და ილია წერს, რომ ეხლა ეს მე მჭირდებაო, იმისთვის რომ ადგილი დავემკვიდროო, მე ვიცი რომ ეს თამაში არისო, მაგრამ ეხლა ესე მჭირდებაო და როცა მომძვარდებიო, მე სულ სხვანაირად ვიმუშავებო. გაიგეთ, ილიასთვის უმთავრესი იყო ჰარმონიულობის მიღწევა, რაშიც კი აკეთებდა იმაში. და იმ ფუტურისტულ წიგნშიც კი ჰარმონიულობას აღწევს მისი არქიტექტონიკა ამ წიგნების, იმიტომ რომ ამას ყველაფერს საფუძვლად უდევს ქართული არქიტექტურა, ქართული ხედვა, ეზომიერების გზნობა, რაც ქართულ კულტურას ზოგადად ახასიათებს. მერე კი ახდენს ის წიგნის არქიტექტონიკაში რევოლუციას, მაგრამ სრულიად სხვაგვარი არის დამოკიდებულება. გაცილებით უფრო სერიოზული და გათვლილი არის შემდეგი ნაბიჯები მისი. ილიასთან დაკავშირებული ბათუმზე იყო ამერიკული ოფისში ემიგრაციის აღწერაზე მუშაობდა. ერთი პატარა ესეთი ანეკდოტივით ისტორია ვიცი, როცა პორტში ჩამოვიდა რაღაცა გემი და ამ გემიდან გადმოვიდა შავკანიანი პატარა ბავშვი გადმოიყვანეს, რომელიც ილიას დანევიჩმა გადაწყვიტა, რომ ეს ბავშვი გაეზარდა, დედამისს მიწერა წერილი. დედაო, ჩამოვიდა შავკანიანი პატარა გოგო, 11 თუ რაღაცა 10 წლის
ძალიან კაი გოგოაო, ძალიან მომწონსო ყველაფერიო და მინდაო რომ გამოგიგზავნო თბილისშიო, შენო სკოლაში ატარებო, ასწავლიო, მე უნივერსიტეტში ჩააბარებსო და მაგ დროს უკვე გასათხოვარი იქნება და მეც ჩამოვალ და ცოლად მოვიყვანო და ბოლოს ამ თავის გამომიგზავნე ფული. ისეთი ბედის წერა ქონდა რომ მე უკვე საფრანგეთში რო ჩავიდა მეორე მეუღლე შავკანიანი პრინცესა ყავდა და მაგის შვილიც შალვას ნახევრად შავკანიანი. ამიტომ ეს ისტორია უკვე ბათუმში იწყება. ბათუმი ის ადგილი იყო, რომელიც ევროპასთან გვაკავშირებდა პირდაპირ. ბათუმი იყო მაგის ინსპირაციის წყარო. ბათუმშიც ხდებოდა საინტერესო ამბები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ბევრი არ ვიცით რა, მაგრამ ეგ იყო საპორტო ქალაქი, მნიშვნელოვანი კვანძური ქალაქი. ამიტომ მაგალითად მწერალი პაუსტოვსკი ბათუმიდან მოდის საქართველოში მოგზაურობს და ძალიან მაგრად აღწერს ზუსტად იმ კირპიჩნი სახლს, რომელიც ააშენა ილიას მამამ. ჩვენი სახლი იყო ესეთი, რომ მხატვრები, მეგობრები იკრიბებოდნენ ამ სახლში, წერლები და სულ იყო ჟივილხილი. პირველი ფიროსმანის გამოფენა იქ იყო, პირველი ავანგარდული გამოფენები იქ იყო იმ სახლში, ასე რომ ის სახლი, ის ქუჩა არის ისტორიული. იმითი რომ იქ დუღდა სიცოცხლე და არტისტული ესეთი ბოგემური ადგილი იყო. მაშინ ის თბილისში, აგურის ქუჩაზე, ახლანდელ დიმიტრი ბაქრაძის ქუჩაზე ცხოვრობდა. საქართველოს სამუდამოდ 1920 წლის ოქტომბერში დატოვა. წიგნებით სავსე მხოლოდ ერთი ჩემოდლით. ბათუმიდან ჯერ სტამბოლში, იმჟამინდელ კონსტანტინოპოლში გაემგზავრა, სადაც საფრანგეთის ვიზის მოლოდინში ერთი წელი გაატარა. დაუმეგობრდა ინგლისელ მწერალსა და მოგზაურ მორგან ფილიპს პრაისს. შეისწავლა აია სოფიის ტაძრის არქიტექტურა. სახელოვნებო სიახლეების ძიებაში საფრანგეთში ემიგრირებისას ბიზანტის და ყოველწლიურ ყრილობაში მიიღებს მონაწილეობას, სადაც თურქეთის ტერიტორიაზე მოხვედრილ ქრისტიანულ ძეგლებზე გაამახვილებს ყურადღებას. როგორც ძველი ქართული ხუროთმოძღვრების მცოდნემ და აღიარებულმა ფიგურამ, სხვადასხვა დროს წარადგინა პრეზენტაციები ბიზანტოლოგთა სამ მსოფლიო კონგრესზე. კონსტანტინოპოლის შთაგონებულმა დაწერა და მოგვიანებით გამოსცა რომანი ფილოსოფია. საფრანგეთში 1921 წლის ოქტომბერში ჩავიდა, თუმცა თავიდან პარიზმა თურმე ილიას იმედები გაუცრუა. ილიასი დედას წერს, რომ პარიზი რამ მოწყენილი ქალაქია. ეს არის 20-იანი წლები, როცა ის პარიზში ჩავიდა, როცა ჩვენ ვიცით, რომ პარიზში მაგ წლებში ხდებოდა მთელი ცენტრი ხელოვნების და ესე იგი თბილისთან შედარებით, თუ მოწყენილი იყო პარიზი, რა ხდებოდა თბილისში. პარიზული არტისტული ცხოვრება დიდად განსხვავდებოდა მის წარმოდგენაში არსებულისგან, მაგრამ მალევე დაიწყო სხვადასხვა კუთხით მოღვაწეობა. ლარიონოვმა პარიზში მყოფი ხელოვანები, ლიტერატორები და მხატვრები გააცნო. დაუმეგობრდა რობერტ და სონია დელონებს, დადაისტებს, ყველაზე მეტად კი პაბლო პიკასოს. პარიზში საარსებო წყაროს საშოვნელად ილიასმა მხატვრისა და მოდის დიზაინერ რობერტ დელონეს უკრაინელ მეუღლესთან, სონია დელონესთან ქსოვილების ნახატის ესკიზებზე დაიწყო მუშაობა. შექმნა იგორ სტრავინსკის მეუღლის, ვერა სუდეიკინას მოსასხამის სახელოებისა და საყელოს ესკიზი. გეგონებათ ორნამენტია, თუმცა სინამდვილეში ეგრეთ წოდებული ზაუმური ლექსია. 1925 წელს, როდესაც პარიზში საბჭოთა საელჩო გაიხსნა, გარკვეული პერიოდი იქაც მუშაობდა თარჯიმნად. პარადოქსია, მაგრამ ილიასდი ყოველგვარი სამხატვრო განათლების გარეშე პარიზში ემიგრირებულ რუს მხატვართა კავშირის თავმჯდომარე გახდა. იყო მონპარნასზე გამართული 7 საქველმოქმედო კოსტიუმირებული მეჯლისის თანაორგანიზატორი. აფიშებსაც თავად ამზადებდა. ხელნაკეთი უნიკალური მოსაწვევების სტუმრებს სუვენირებად რჩებოდათ. აქ იკრიბებოდა მთელი პარიზული ბოჰემა. ღამის მსგავსი დღესასწაულები არც მანამდე ყოფილა, არც შემდეგ, არც არასოდეს იქნება. ამ ფოტოზე თავად ზდანევიჩს ხედავთ, ერთ-ერთი საღამოსთვის საგანგებოდ გამოწყობილს.
ასევე პარიზში ილია სინდიკატი 41 გრადუსის ანალოგს, ხოლო მოგვიანებით გამომცემლობასაც ხსნის. 1927 წელს ილიაზდი დარეგისტრირდა ქსოვილის მხატვრად პარიზის სამეწარმეო პალატის ოფიციალურ რეესტრში. კვლავ სონია დელონეს რეკომენდაციით მუშაობა დაიწყო პიკასოს მუზის, მისია სერტის დისშვილის, მიმი ბლეკბელერის ტრიკოტაჟის ფაბრიკაში, რომელიც 1928 წლიდან შანელის ქსოვილების ფირმის თისიუ შანელის კუთვნილება გახდა. ერთხელაც არ ვიცი რა მიზეზით მისულა შანელის ატელიეში, რუკომბონზე, რაღაც დოკუმენტებით ხელში. იქვე ყოფილა დიაგილევი, როგორც ყოველთვის შანელს უამრავი ადამიანი ელოდებოდა. როცა ოთახში შემოსულა, დიაგილევს ენთუზიაზმით წარუდგენია. შენ უნდა იცნობდე ამ ადამიანს. ილიას დანევიჩი ძალზედ მნიშვნელოვანი კაცია, მრავალი მიმართულებით. ამ გაცნობიდან დაიწყო შანელისა და ილიაზდის დიდი ხნის მეგობრობა და თანამშრომლობა. შანელმა მრავალფუნქციურად დატვირთა ილიაზდი კომპანიაში. შემორჩა რამდენიმე ნახატი, კაბების თარგი ილიაზდის ნახაზების მიხედვით შექმნილი. არსებობს ტელეგრამებიც, რომელსაც შანელი ილიას უგზავნიდა: ჩამოდი, შემხვდი ბრიტანეთში, სწრაფად ჩამოდი, შევხვდეთ პარიზში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კოკო შანელის საწარმოში ჯერ აღყავთ მხაზველად, ქსოვილების დიზაინერად, შემდეგ პარიზის გარეუბანში მდებარე ქარხანაში მხატვართა ბიუროს ხელმძღვანელად. 1931 წლიდან ანიერის ქსოვილების ქარხნის დირექტორია. გახსნა შანელის ფაბრიკის ფილიალები ლონდონში, ბირმინგემში. ილიას ასევე დაევალა საფრანგეთის ქალაქ მეცში გაბრიელ შანელის ქარხნის წარმოების ორგანიზება. სტანევიჩმა დახატა ესკიზები შანელის ახალი მოდელებისთვის. სწორედ ილიაზდმა სრულყო აბსტრაქტული ხელოვნებისთვის დამახასიათებელი გეომეტრიული ორნამენტიკის ნახატებით შანელის საკულტო ჯერსის ქსოვილის ვიზუალები. შეიმუშავა არა მხოლოდ ქსოვილზე ნახატის დატანის თეორია, არამედ ნაჭრის სტრუქტურაც კი. ასე ვთქვათ, ჩამოაყალიბა მოდის მათემატიკური თეორიის საწყისები. ფორმულები, დიაგრამები, მინიშნებები, თუ რომელი მიმართულებით და რა კუთხით უნდა განთავსდეს კაბაზე, მაგალითად რომბი. გაწყვილია ყველაფერი ნაჭრის კუთხეების დასასრულიც კი. რთული ილიაზდის შემთხვევაში ის იყო, რომ ის ჯერსეზე მუშაობდა. ესაა მასალა, რომელიც ძალიან ადვილად იცვლის ფორმას. ეს ის ელემენტები იყო, რომლებიც არ ინახებოდა. ჩრჩილს ძალიან უყვარს შალის ქსოვილი. ხშირ შემთხვევაში ქალბატონები ვერ uvლიდნენ და ისინი სკივრებში ნადგურდებოდა. დღეს შანელისთვის ილიაზდის ქსოვილებით შექმნილი ტანსაცმლის არც ერთი ნიმუში არ არის შემორჩენილი ერთის გარდა, რომელიც ჩვენთვის ძალიან ძვირფასია. იგი პარიზის დეკორაციის მუზეუმის საცავში ინახება. განსაკუთრებული ღირებულება ამ ნივთს სწორედ იმის გამო მიენიჭა, რომ გვაქვს მასალის ნახაზი. მისი უშუალო რეალიზაცია და ამ ნიმუშის პრესაში გამოქვეყნებული სურათი. სხვა ჯერჯერობით ვერ აღმოვაჩინეთ, მაგრამ გვაქვს პრესაში გამოქვეყნებული მოდელები და ვცდილობთ პარალელების გავლებას. ამჟამად ამაზე ვმუშაობთ. სამუშაოს ართულებს ისიც, რომ ფოტოები შავთეთრია. ძნელია ფერების წარმოდგენა, ამიტომ ძალიან დაწვრილებით უნდა იყოს ყველა დეტალი შესწავლილი. ილია არ ურევდა ერთმანეთში რაღაც საქმეებს. ისე როგორც მაგალითად კირილე ყველაფერს ერთად აკეთებდა. კირილე უფრო ორკესტრული ადამიანი იყო, ვიდრე ილია. ილია იყო რაციონალური უფრო და უფრო ღრმა მკვლევარი. ის იწყებდა ერთ საქმეს, ამ საქმეს ბოლომდე ასრულებდა და იწყებდა შემდეგ ახალს. მაგრამ ეს ყველაფერი ერთმანეთისგან გამომდინარე იყო. ეს ისე კი არა, რომ ეს დაასრულა და ეს და არა. ყველაფერი აი როგორც მძივი ასხმული, აი ესე გადადიოდა ერთმანეთში. როცა გულაგში იჯდა კირილე ის ხატავდა მოდებს და არის ეგეთი მოდა დადამოდები. ამ დროს ილია მუშაობდა შანელთან. ანუ ორი ძმის ბედი, ერთი ზის ციხეში და ხატავს მოდებს, ირონიულს, მეორე მუშაობს წარმატებით და ესეც პარალელები ბევრია.
40 წელი არ უნახიათ ერთმანეთი და მე უკვე ხანდაზმული ადამიანები შეხვდნენ ერთმანეთს. Რომ ჩავიდა კირილე პარიზში, აქ ქონდა დაწერილი დაფაზე მე ზდანევიჩი ვარ. ანუ ეგ ბედის წერა და ორივეს ქონდა ტრაგიკული ცხოვრება. მაგრამ დასაწყისი იყო ბრწყინვალე. გარეგნობით არ გამოირჩეოდა ხა ილია საკმაოდ პატარა სიმაღლის ადამიანი იყო, მაგრამ მას ჰქონდა იმდენად შინაგანი ხიბლი და ისეთი დიდი ქარიზმა, რომ გასაოცარი არის. ისეთ ქალბატონებს ეტრფოდა და ისეთი ქალბატონები იყვნენ მისადმი აი ესეთი სიმპათიით განწყობილი. პირველი მეუღლე ილიასი იყო მონპარნასე ცნობილი მოდელი, აქსელ ბროკარი. დიდი ხნის მანძილზე ხვდებოდნენ ისინი და უკვე როდესაც დაინიშნენ, ილია წერს აქსელ ბროკარს ასეთ წერილს. რეპუტაცია სერიოზული რამაა, როგორც ქალისთვის, ასევე კაცისთვის. ხშირად გამიგონია შენგან ნათქვამი არ მაღელვებს, მაგრამ ეს ასე მარტივი არ არის. რაღაცნაირად რთულიცაა და გამაღიზიანებელიც. თუ გინდა მთელი ცხოვრება მონპარნასზე გაატარო და სიცოცხლე დაასრულო როგორც კიკიმ ან მარსელმა, როგორც საეჭვო რეპუტაციის მონპარნასის გოგომ, მაშინ კარგი, მესმის. და ამ შემთხვევაში შეგიძლია დაუბრუნდე ისეთ ცხოვრებას, როგორც შენ ნიშნობამდე გქონდა. მაგრამ იმ მომენტიდან, რაც დაქორწინება გადაწყვიტე, ჩამოყალიბებული ქალი უნდა გახდე და არა შეყვარებული ან მოდელი. შენ უნდა გაიგო, რომ ადამიანები საკმარისად ბოროტები არიან, რომ იჭორა უნდა გაავრცელონ ჭორები, რომლებიც შეგაწუხებენ ცხოვრების ბოლომდე, სადაც არ უნდა წახვიდე. შესაბამისად, ნათელი უნდა იყოს, რომ ამიერიდან შენ უნდა მიატოვო ცხოვრების ძველი სტილი და ამასთან კარგი განწყობით, რომელსაც მიჩვეული იყავი. შენ კი გააგრძელე ფლირტი, კოკეტობა, არშიყი და მე აღარ ვიცი რამდენჯერ ვიყავი შერცხვენილი შენი საქციელის გამო როტონდაში და არა მარტო. რასაც მე ორივე ჩვენთაგანისთვის მაკომპრომეტირებლად ვთვლი. თუმცა აქსელ ბროკარი გახდა მისი მეუღლე, ქსოვილის წარმოებაზე ერთად მუშაობდნენ, ორი შვილი გაუჩნდათ და შემდეგ ორი შვილი მიატოვა აქსელ ბროკარმა და ისინი ილიამ გაზარდა. ტრაგიკული იყო, რა თქმა უნდა, ახლა ილიასთვის ალბათ ეს. სხვათა შორის, როდესაც ბავშვები დასასვენებლად მიყავდა ილიას კარტახენაში, ესპანეთში მიყავდა კოკო შანელის სახლში. ასევე მათი მეგობრობის საუკეთესო მტკიცებულებაა ის, რომ გაბრიელ შანელმა მონათლა ილიასა და აქსელის პირველი შვილი, მიშელი. ძალიან მალე ილიას დანებიჩი კოკოს ნდობით აღჭურვილი პირი გახდა. ილიასმა გამოიგონა ახალი ტიპის საქსოვი დაზგა, რომლის პატენტიც შანელის კომპანიამ შეიძინა და რომელიც მის ყველა ფაბრიკაში სხვადასხვა მოდიფიკაციით იდგა და საუკუნის ბოლომდე ნაჭრებს მასზე ამუშავებდა. ამ პერიოდში ქართული ტექნიკის გამოყენებით ქსოვის ახალი სტილისტიკა შეიმუშავა. შანელთან მუშაობისას ილიასმა გაიცნო გრაფიკოსი მხატვარი პოლ ირიბი. უფრო დაუახლოვდა კომპოზიტორ იგორ სტრავინსკის, რომელმაც მას 1922 წელს თურმე მუსიკალური ექსპრომტიც კი მიუძღვნა. ილიას ახლო მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა ვიქტორ ჰიუგოს შვილიშვილთან, ფრანსუა ჰიუგოსთან, რომელიც შანელთან ღილების დიზაინერად მუშაობდა. ემიგრანტული ცხოვრების ეს პერიოდი მისთვის მატერიალური თვალსაზრისით ყველაზე შემოსავლიანი იყო. დავეშვი, ცევდიანად წერდა სტანევიჩი დიდი ხნის მეგობარს მორგან პრაისს და გავხდი ყოფითი. ილიას მეორე მეუღლე იყო ასევე შესანიშნავი გარეგნობის ნიგერიის პრინცესა იბირონიკე, შავკანიანი ქალბატონი, ისიც დაინტერესებული იყო პოეზიით, მაგრამ სამწუხაროდ მეორე მსოფლიო ომის დაწყების შემდეგ იბირონიკე მოხვდა საკონცენტრაციო ბანაკში, იქ დაავადდა ტუბერკულოზით და გარდაიცვალა. ეს ძალიან დიდი დარტყმა იყო ილიასთვის. იბირონიკესგან ილიას დარჩა ვაჟი შალვა და საერთოდ თავად ილია ძალიან ზრუნველი მამა იყო. მარტოხელა მამაკაცისთვის სამი შვილის გასწრა საკმაოდ რთულია, ხო? და დედასთან მიწერილ წერილში ხშირად წერს ამის შესახებ, რომ არც თუ ისე ადვილი ცხოვრება აქვს პარიზში მას. სამწუხაროდ 30-იანი წლების დასაწყისში დიდი მსოფლიო კრიზისი დაიწყო და შანელი იძულებული გახდა დაეხურა საწარმოები. რთული დრო დაუდგა მოდის სამყაროს. შანელი იძულებული იყო შეეჩერებინა ილიასთან თანამშრომლობა, თუმცა მეგობრობა და ურთიერთპატივისცემა გაგრძელდა.
სამსახურიდან დათხოვნამდე ილია კატეგორიულად აპროტესტებდა საწარმოს სხვა ხელმძღვანელთა გადაწყვეტილებას შეემცირებინათ მუშათა ჯამაგირი. საკითხის მოსაგვარებლად კუთვნილი ხელფასის 60%-ის დათმობაც კი შეუთავაზებია. საკითხი რთულად, მაგრამ მაინც მოგვარდა. კონფლიქტი თვეების შემდეგ განმეორდა. კოლეგებისგან მიიღო წერილი, სადაც ანიერის ფაბრიკის დახურვასა და ჯერსის ქსოვილის უფრო იაფი ტექსტილით ჩანაცვლებას თხოვდნენ. დაზგა მანქანები, ნაჭრები, სხვა უამრავი ნივთი უახლოეს ფაბრიკაში გადაიტანეს. ამ რიარიაში რაღაც ნაწილი გაქრა. ვიღაცამ ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე მასზე მეტად პრივილეგირებული ზდანევიჩი ქურდობაში დაადანაშაულა. კვლევა ძიების შემდეგ ილიას უდანაშაულობა დამტკიცდა, თუმცა ჭორმა ილია უკიდურესად შეაწუხა. დიდი გამბედაობა მჭირდება, რომ ამდენი წლის მჭიდრო თანამშრომლობის შემდეგ თქვენთან განშორების აზრი გავაცნობიერო. ამ ხნის განმავლობაში თქვენი გენია დავაფასე და მადლობას გიხდით, რომ ჩემი შრომა და თავდადება აღიარეთ. მერწმუნეთ, ჩვენ თანამშრომლობაზე კარგი მოგონება ხანგრძლივი დროით გაგყვება. წერდა ილიაზდი კოკოს. ზდანევიჩი სხვებისგან განსხვავებით, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ნაკლებად ცნობილია პუბლიკისთვის, რადგან ყველაზე მეტად წინაპლანზე ჩანდა გაბრიელ შანელის მოდის სახლისთვის შექმნილი ქსოვილების გამო. ეს ტანისამოსი 30-იან წლებში კარგად იყიდებოდა. ეს ხშირად განმეორებადი გეომეტრიული ნახატია ძალზედ მკაფიო მონახაზებით, რომელშიც არის პოეზია და რითმი. უდავოა, რომ ზდანევიჩის შემოქმედებამ გადაარჩინა შანელი კრიზისის ეპოქაში. შანელს უამრავი თვისება ჰქონდა. გარდა ამ სამისა, არ იცოდა კერვა, ჭრა და ხატვა. ამიტომაც მუდმივად ესაჭიროებოდა დამხმარე და ილია ზდანევიჩმა ეჭვმგარეშეა უზარმაზარი წვლილი შეიტანა ამ სახლის ისტორიაში 30-იან წლებში. მისთვის უბრალო ქაღალდიც შემოქმედებითი ტილო იყო. მაშინაც კი, როცა განაგრძობდა ექსპერიმენტებს. წიგნი როგორც ხელოვნების ობიექტი. ზდანევიჩი იმით, რასაც სიცოცხლის ბოლო 35 წლის განმავლობაში აკეთებდა, მსოფლიო კულტურის ისტორიაში შევიდა როგორც უნიკალური წიგნის პროექტების ავტორი და ელიტარული გამომცემელი. მე-20 საუკუნის დასაწყისში livre d'artiste, არტისტის წიგნი, მის მიერ პოპულარიზებული მიმართულებაა. ავანგარდული ტიპოგრაფიის შედევრია. ნამუშევრები მცირე ტირაჟით, ათეულობით ეგზემპლარი იქმნებოდა. 50 წლის ასაკში ავტორი მუშაობდა არა მხოლოდ შინაარსზე, ამზადებინებდა ილუსტრაციებს, არჩევდა ქაღალდის ტიპს, უმეტესწილად ძველ ან იშვიათ სხვადასხვა სახეობის ქაღალდს, ყდას, არჩევდა შრიფტს. ასოების ადგილმდებარეობა სივრცეა იმპროვიზაციისთვის და აღქმისთვის. ისინი ხან ერთმანეთში ბადისებურად არიან გადაჯაჭვულნი და დაგსაქსულნი, ხან კიდევ წრეში იკეტებიან. ხანდახან დიდდებიან, პატარავდებიან, იზნიქებიან. ზოგჯერ ილუსტრაციებისა და ნახატის ხასიათის თანახმად იმეორებენ ან აგრძელებენ მოძრაობას. წერის მიმართულება ხაზების მიხედვით იცვლება, მარჯვნიდან მარცხნივ, მარცხნიდან მარჯვნივ. ეს აღარ არის უბრალო თვითგამოხატვის ენა. ეს ენის ფუძეა, ხერხემალია, სხვა სამყაროა, სხვა განზომილებაა. ეს უჩვეულო ენაა. შეუძლებელია ამ ენაზე საუბარი. ეს აბსტრაქციაა, სადაც შემთხვევითი არაფერია. თითოეული წიგნი ამ გამოცემიდან ისტორიაა. ურთიერთობათა ყველაზე ღრმა ისტორია. ილიას ძმა პიკასო პარიზში ჩასვლისთანავე გაიცნო. პიკასო ესწრებოდა ილიას მიერ გამართულ სხვადასხვა კონფერენციას, მეჯლისს. მან მიიპატიჟა პიკასო თავისი პირველი წიგნის ილუსტრირებისთვის, რომელიც გამოიცა 1929 წელს. ინგლისელ მხატვარ ჯოან სპენსერთან სასიყვარულო ისტორიით შთაგონებული კლასიკური სონეტები აფატი. 76 სონეტიდან შემდგარი კრებული პიკასოს 6 გრავიურითაა ილუსტრირებული. მეგობრებისთვის საჩუქრად მზადდებოდა ექსკლუზიური ვერსიები, დამატებითი გვერდებით. მაგალითად, ამ კრებულის 64 ეგზემპლარიდან რამდენიმე საავტორო სახელობითი გამოცემაა.
რომელთაგან ერთ-ერთი სიმბოლური ნუმერაციით ნომერი 5 კოკო შანელს ეძღვნებოდა. უფრო მეტიც, აფატის მხოლოდ ამ ვერსიაში იყო დამატებული სპეციალურად გაბრიელ შანელისადმი მიძღვნილი 77 სონეტი. კოკო შანელმა ამ კრებულს პარიზში, კამბონის ქუჩა 31-ში თავისი ბინის ბიბლიოთეკაში განსაკუთრებული ადგილი მიუჩინა. შანელს ერთი ჩვევა ჰქონია. განსაკუთრებულ წიგნს C ინიციალით აღნიშნავდა ხოლმე. ილიაზდის აფატიც მისთვის რჩეული წიგნების მოკლესიაშია. დაუჯერებელია, მაგრამ ფაქტია, ზდანევიჩის გარდა პიკასო არავისთვის ხატავდა ილუსტრაციებს შეკვეთით. უფრო მეტიც, წარმოიდგინეთ, ილიაზდი კარნახობდა ბუმბერას და თვითმყოფად პაბლოს, რა უნდა გამოესახა კონკრეტულ ადგილზე. აი როგორ. ზდანევიჩი თავდაპირველად აწყობდა წიგნის მაკეტს, ანაწილებდა განლაგებას ფურცლებზე, სად იქნებოდა ტექსტი, სად ნახატი. შესაბამისად, პიკასოს უგზავნიდა ზუსტი ზომის სამუშაო სპილენძის დაფებს, მინიშნებებით, თუ რისი ხილვა სურდა მას კონკრეტულ ადგილზე. პიკასო აურაცხელი რაოდენობით საფოსტო გზავნილს ღებულობდა. პროექტებს, დოკუმენტებს, საჩუქრებს. მის საცხოვრებელში რთული იყო რაიმეს გარჩევა და პოვნა. ხშირად უბოდიშებდა ილიაზდს. ილია, მაპატიე, შენი გზავნილი ვერსად ვიპოვე. იმისათვის, რომ მიეპყრო პიკასოს ყურადღება, ილია გრავიურის დაფებს ესპანეთის დროშის ფერებში ფუთავდა, წითელ ქაღალდში და ყვითელი ბაფტით. მათი უკანასკნელი ერთობლივი ნამუშევარი ილიას წიგნია სახელწოდებით ფიროსმანაშვილი 1914, რაც გარკვეულწილად პატივის მიგებაა მისი თბილისური წარსულისადმი. ესაა ნიკალაზე 10 წლეულების წინ თბილისში დაბეჭდილი ზდანევიჩის სტატიის ფრანგულად ნათარგმნი პიკასოს მიერ შესრულებული გრავიურით, რომლის დახატვაც ილიაზდს უთხოვია პაბლოსთვის. თუმცა მალევე დაავადდა და 2 თვე კანში მკურნალობდა ჰოსპიტალში. პიკასომ პირადი ექიმიც კი გაუგზავნა, რადგან ძალზედ განიცდიდა და შიშობდა მის გარდაცვალებას. პაბლოს ნიკალა ცხოვრებაში არასოდეს ენახა. წლების განმავლობაში ილიაზდის მიერ მონაყოლისა და აღწერის მიხედვით დაუხატავს იმ დაფაზე, რომელიც ილიამ საავადმყოფოში დაწოლამდე დაუტოვა. აქვეა პიკასოს უკანასკნელი ავტოგრაფი. 4 თვეში პაბლო პიკასო გარდაიცვალა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უამრავი ხელოვანი ჩამოდიოდა საფრანგეთის სამხრეთით. ძირითადად ნიცასა და კანს შორის მიდამოებში არსებულ კურორტებზე. ანტიბში, გოლფშუანში, ვალორისში, რომელსაც კერამიკის ქალაქსაც უწოდებენ. პიკასო ხშირად ჩერდებოდა იქ. მახსოვს, როგორ მიუთითებდნენ მისი საცხოვრებლისკენ ხელით. ეს პიკასოს სახლია. პიკასო აქ რჩება. ადამიანები ვალორისში სამუშაოდ თუ საცხოვრებლად ჩამოდიოდნენ. ზოგნიც კიდევ იმისთვის, რომ შეხვედროდნენ პიკასოს. პიკასო კი აქ ილიაზდის გამო იმყოფებოდა. ერთად მუშაობდნენ წიგნის პროექტებზე. ძალიან ახლო მეგობრები იყვნენ. ვფიქრობ, საერთო თვალსაწიერი, ერთნაირი შეხედულებები და მიდგომები ჰქონდათ. ილიაზდი ხშირად იხსენებდა, როგორ ამოაკითხა ტრიგანსში მოსანახულებლად პიკასომ თავისი უზარმაზარი, ხმაურიანი მანქანით. მგონი ეს იყო 50-იანი წლების დასაწყისი. დიდი ამბავი ატეხილა ტრიგანსში. ილიაზდი კი არ ჩავიდა პიკასოსთან ვალორისში, პირიქით, პიკასო ჩამოვიდა ილიაზდთან. ზდანევიჩმა მე-20 საუკუნის ყველაზე კრეატიულმა დიზაინერმა და პუბლიცისტმა 30 წიგნი გამოსცა. ყველა მათგანს საინტერესო ისტორია უკავშირდება.
ერთხელ საფრანგეთში ემიგრირებულმა რუმინელმა პოეტმა და კინოხელოვანმა ისიდორ იზიუმ დაიჩემა, რომ პირველმა გამოიგონა ასოების ავანგარდული კლასიფიკაცია და სისტემატიზაცია. ამ მიმართულებას ლეტრიზმი უწოდა. სტანევიჩი ძალიან გაბრაზდა და გაკიცხა, რომ ეს იყო წმინდა წყლის პლაგიატი და რომ ეგ ლეტრიზმი საზოგადოებას ჯერ კიდევ 1918 წელს ტფილისში წარუდგინეს. ხოლო მათთვის, ვისაც მხატვრული მიმდინარეობის ისტორიაში არაფერი გაეგებოდა, მოაწყო კონფერენცია. ჩვენს შემდეგ თუნდაც ლეტრიზმი. აქ წარადგინა უამრავი მტკიცებულება, რომ პირველები საქართველოში ვიყავით, რომ ჩვენს შემდეგ რაც გინდათ ის გიქნიათ. ოსტატო, როგორია თქვენი პირადი პოზიცია ლეტრის თხელოვანებთან მიმართებაში? მე პირველმა აღმოვაჩინე რომ ლეტრიზმი განსხეულებულია შესაძლოა ნაკლებად ცნობილ, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე თვალსაჩინოდ ერთადერთ პიროვნებაში და მისი სახელია აქვე მოგიყვანთ ტრანსცენდენტალური ლეტრიზმის მაგალითს. ეს არის დეზოქსირიბონუკლეინ მჟავა. ისიდორ იზუ, თქვენი აზრით, შემოაქვს თუ არა მას რაიმე ახალი ხელოვნებაში? არა, რადგან აბსოლუტურად ყველაფერი გამოიგონა ზდანევიჩმა და სხვა დანარჩენი მის შემდეგ უბრალოდ გაკეთდა ზდანევიჩის მიბაძვით. ლიტერატურული შუღლით შთაგონებულმა ილია ზდანევიჩმა 1959 წელს გამოსცა უნიკალური წიგნი Poésie des mots inconnus. ამოუცნობ სიტყვათა პოეზია, რომელშიც შერჩეულია ფუტურისტების, დადაისტების და სხვა ავტორების ლექსები. თითოეულისთვის მე-20 საუკუნის ბუმბერაზმა მხატვრებმა თითო ილუსტრაცია შექმნეს. არ არსებობს ისტორიაში სხვა მსგავსი გამომცემელი. მისთვის სპეციალურად ხატავდნენ ანრი მატისი, ანდრე მასონი, ჟოან მირო, პაბლო პიკასო, ჟან არბი, ჟორჟ ბრაკი, კამილ ბრაიენი, ჟაკ ვიონი, მიშელ გინო, ალბერტო ჯაკომეტი, ოსკარ დომინგესი, ფერნან ლეჟე, ჰენრი ლორანი, ლეოპოლდ სიურვაჟი, სერჟ ფერა, რაულ ჰაუსმანი, მაქს ერნსტი, მარკ შაგალი. ეს გამოცემა ზდანევიჩმა უჩვეულო ფაქტურითა და გასაოცარი კონსტრუქციით შეფუთა, რაც იმ დროის უმაღლესი დონის ინჟინრული ნამუშევარი იყო. აქ თბილისური პერიოდისგან განსხვავებით ტიპოგრაფიის სულ სხვა პრინციპებია გამოყენებული. მაგალითად, აი ეს გვერდი, შაგალის ოფორტი, ხლებნიკოვის ლექსით. 20 გვერდზე ვერსად ნახავთ ერთნაირ ტიპოგრაფიას. აიღებდა ფურცელს, მოხაზავდა კუთხეს. ეძახდა მხატვარს, რომელიც ხატავდა იმას, რასაც შემდეგ ოფორტში დაამზადებდა. ასე მოიქცა 20-ვე მხატვარი, რიგრიგობით. ყველაზე საინტერესო ისაა, რომ მთელი გვერდი ფანქრით დეტალურადაა გახაზული, ვერტიკალურად, ჰორიზონტალურად. მისივე ხელითაა ჩახატული მთელი ტექსტი. თითოეულ ლასოს ცალკე ადგილი ჰქონდა გამოყოფილი, რომლის მიხედვითაც ამკინძველი ქმნიდა ამას. ესეც მაქს ერნსტთან ერთად შექმნილი ზდანევიჩის ტიპოგრაფიკა. მილიმეტრულ ქაღალდზე ნამუშევარი მათემატიკური ფორმულების გამოყენებით. თითოეული ასოსთვის განსაზღვრულია ადგილი, როგორ უნდა განთავსდეს ფურცელზე. ეს არაა ქაოტურად მიმოფანტული ტექსტი, ცავნება მხატვრული თამაშის შედეგი. ეს სიღრმისეული მეცნიერული ნამუშევარია. ცალკე ფურცლებზეა ფორმულები, თეორიები, რომლებიც ჯერ კიდევ საჭიროებს შესწავლას. ყველაფერი დეტალურადაა გათვლილი, ისევე როგორც შანელის ქსოვილების შემთხვევაში.
ილიას უკანასკნელი მეუღლე იყო ელენ დუარი მერე, ილიამის გაიცნო სამხრეთ საფრანგეთში, სადაც პიკასოც იქ ცხოვრობდა მაშინ და ისინი ერთად მუშაობდნენ კერამიკაზე. ელენ დუარიც კერამიკოსი იყო, თავისი სკოლა ჰქონდა მას სტუდია, სტუდიის დირექტორი იყო და ისინი დაქორწინდნენ, მათი ხელისმომკიდე იყო პიკასო, მაგრამ რადგან ის თავად ცუდად გრძნობდა თავს, მისი წარმომადგენელი ჟაკლინი იყო, მისი მეუღლე და პიკასომ გაუკეთა მოსაწვევი ბარათი, რომელზეც ერთ მხარეს ეხატა სიმპათიური მამაკაცი და ელენი. იგი დაუგზავნეს მეგობრებს, ამით აცნობას შეუღლება. თითქოს და უმნიშვნელო რამ, მაგრამ პიკასოს მხრიდან უდიდესი პატივისცემისა და მეგობრობის გამოხატულება. ზოგადად, ილიასდი უპირატესობას ოფორტს ანიჭებდა, თუმცა აქვს რამდენიმე ფერადი გამოცემაც. უკანასკნელი წიგნი 1974 წელს შეიქმნა. კატალონიელ მხატვარ კერამისტსა და მოქანდაკე ჟოან მიროსთან ერთად. თითქმის სხვა ყველაფერი მის შემოქმედებაში შავთეთრია, მკაცრი, სიფერადის გარეშე. ესეც მათი ერთობლივი ფოტო. კადრში ილიასდი მოძრაობაშია, წარმავალი. შემთხვევითი დამთხოვაა თუ ერთ წელიწადში მისი გარდაცვალების მომასწავებელი. როდესაც ილიასდს 80 წელი შეუსრულდა, ელენმა მას ასეთი საჩუქარი გაუკეთა. პერგამენტის ფურცელზე, ილიას საყვარელ მასალაზე ხელით ჩამოუწერა ყველა მისი პუბლიკაციის დასახელება. ილუსტრატორი, გამოცემის ქალაქი და წელი. ელენ დუარი განსაკუთრებული პიროვნება არის ჩვენთვისაც, იმიტომ რომ 1999 წელს, როდესაც პირველი გამოფენა გაიმართა თბილისში ძმების დანევიჩების და მაშინ მონაწილეობდა არა მარტო ქართული მხარე, არამედ მოსკოვის მუზეუმებიც და პეტერბურგის, სადაც ასევე არის დანევიჩების არქივის ნაწილი დაცული და აგრეთვე საფრანგეთი. ეს მასალა პირველად ჩამოვიდა საქართველოში და ელენმა ძალიან დიდი ნაწილი ამ არქივის გადმოსცა საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმს, სადაც ის ახლა ინახება, მუდმივად მიდის ამ არქივზე მუშაობა. კვლევა. მაშინ გაიხსნა მემორიალური დაფა ბაქრაძის 13 ნომერში. ხელოვანი არ კვდება, რამე თუ მის სულების ქმნილებებში ცოცხლობს. აქ ბაქრაძის ქუჩა ნომერ 13-ში კვლავ ტრიალებს კირილს დანევიჩის უკვდავი სული. სამწუხაროდ ეს მემორიალური დაფა მოიპარეს 90-იან წლებში. და მე იმედი მაქვს, რომ ამას ხა აღვადგენთ. 2008 წელს მოვლენები რო იყო, გაიხსნა დანევიჩის ქუჩა, რომელსაც სიმართლე გითხრა, მე ვეძებდი ბევრი ხანი, ვერ ვიპოვე. საკავშირი აქ მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ინფორმირებული არ ვიყავი, მე არავინ არ მითხრა, დედა ჩემი იყო მაშინ ცოცხალი და არც არავინ იცოდა, რომ ეგეთი მოვლენა ხდება. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს გამოსწორდება და მემორიალური დაფა იქ დაიკიდება, სადაც იმათი სახლი იყო. ელენე მუდმივად მუშაობდა ილიას პოპულარიზაციაზე, რომელსაც ასევე წარმატებით აგრძელებს ახლა მისი ვაჟი ფრანსუა მერე. ორივე მეგობარი გარდაცვლილი იყო, როდესაც ჟაკლინ პიკასომ დაურეკა დედაჩემს. ელენ, მე სტუმრებ უნდა გადმოგცე დაფები, რომლებიც ვიპოვე. და მან დაუბრუნა დედაჩემს წითელ ყვითელ ქაღალდში შეფუთული სპილენძის ცარიელი დაფები. ცარიელი იმიტომ, რომ ავადმყოფობის გამო პიკასომ მუშაობა ვეღარ შეძლო. დაფები წლების შემდეგ აღმოაჩინა პაბლოს ქვრივმა. მოგვიანებით ტიპოგრაფიის დირექტორმა ბარნიემ დაბეჭდა წიგნი ილიასდის უკანასკნელი მაკეტის მიხედვით. პიკასოს ვერ შესრულებული ილუსტრაციებისთვის განკუთვნილი ცარიელი ადგილებით. ზდანევიჩის ისტორიული არქივის დიდი ნაწილი თბილისშია. დიდი ნაწილი საფრანგეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, ასევე პომპიდუს ცენტრში, მცირე ნაწილი კი აქ, მარსელთან ახლოს, სადაც ინახება საქართველოსთვის და სრულიად მსოფლიო კულტურისთვის შეუფასებელი მასალა. აღმოჩნდა, რომ ყველაფერთან ერთად და შანელისგან განსხვავებით, ილია შესანიშნავი არქივარიუსი იყო. ყველაფერს იწერდა, ყველაფრის ახსნა და ფორმულირება შეეძლო. მე ხელთ მაქვს ილიასთვის მიწერილი კოკო შანელის წერილი, რომლის თარგმანსაც ვციტირებ. ელი, ნუ თუ გგონია, კარგად იქცევი. არანაირი სიახლე არ მაქვს შენზე.
როგორ არის შენი ცოლი? შეგიძლია მის სანახავად წასვლა. მესტუმრე ხვალ სადილზე. ძალიან მინდა გესაუბრო. შალვა ფანტასტიკურია. გკოცნი გაბრიელი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ოთახში, სადაც ილიაზდი უმეტეს დროს ატარებდა. აქ ეძინა, ყოველდღიურობას სხვადასხვა პროექტზე მუშაობაში აქ ატარებდა. მშვიდი ადგილია, მყუდროებაში ყოფნას ამჯობინებდა, რათა ყურადღება არაფერს გაეფანტა. ზემობილიზებული იყო ყველაფერზე, რასაც აკეთებდა. ეს ოთახი ხელუხლებელია მას შემდეგ, იგივე ხედი, იგივე ინტერიერი, ოხარი. იცით, სკამები, რომლებზეც ახლავს ხედვართ, უძველესია ამ მიდამოებიდან. როცა იგი ტრიგანსში ჩამოვიდა, სოფლის ძველი სახლების უმეტესობა გაპარტახებული იყო. დაიწყო ძველი ნივთების შეგროვება, რათა შეენარჩუნებინა ისინი. ეს სკამებიც, ეს უძველესი მაგიდა, უამრავი ნივთი ამ სახლში, ასევე კერამიკის ნაკეთობები. გაჩვენებთ აბრას, რომელიც სახლზე მაშინ გამოუკრავს და სადაც წერია, რომ დაინტერესებულია ძველი ნივთების შეძენით, არა კომერციული, არამედ ადგილის შესწავლის მიზნით. ფრანსუა, როგორ გგონიათ, რატომ გაატარა ილიაზდმა სიცოცხლის უმეტესი დრო თან უკანასკნელი წლები აქ, ამ ადგილას? ეს ადგილი მას საქართველოს ახსენებდა. გარემო ირგვლივ. მას ეს ბევრჯერ უთქვამს. ზამთარში აქ ყველაფერი თოვლით იფარება. ალპებიც მოსჩანს აქედან. 3000 მეტრშია თითქმის, არც ისე შორს. მთელი ზამთარი თოვლს ხედავთ, როგორც საქართველოში. ასევე ქვითნაშენი სახლებიც, რომლებიც საქართველოს ზოგ ნაწილში დღემდეა შემორჩენილი, რა თქმა უნდა. იგი იმდენად სევდიანი იყო, რომ არ შეეძლო საქართველოში დაბრუნება. მოწყვეტილი იყო საკუთარი ქვეყნიდან. ამბობდა, აქ თითქოს საქართველოში ვარ. როცა უცქერდა ამ პეიზაჟს, უყურებდა სოფლის ყოველდღიურობას, ცხოვრების იგივე წესს. ამიტომაც უყვარდა განსაკუთრებით ეს ადგილი. ილიაზდი კატეგორიულად უარყოფდა ზოგიერთის მოსაზრებას, რომ იგი ლტოლვილი იყო. ამბობდა, რომ არასოდეს ყოფილა დევნილი, არასოდეს გაქცეულა სადმე. მე ვარ ქართველი, არა ვარ ლტოლვილი. აქ ჩემი ნებით ვიმყოფები და ქართველად ვრჩები. არასოდეს მიუმართია საფრანგეთის მოქალაქეობის მისაღებად. მას ჰქონდა სპეციალური, ეგრეთ წოდებული ნანსენის პასპორტი, ხოლო მისი მეშვეობით ილია უპრობლემოდ გადაადგილდებოდა. როგორც აღნიშნეთ, დოკუმენტების უმეტესობა სხვადასხვა ადგილს გადაეცა, მათ შორის საფრანგეთის ეროვნულ ბიბლიოთეკას, რომელსაც აქვს სპეციალური სარეზერვაციო სივრცე სახელწოდებით ეროვნული ბიბლიოთეკის ბუმბერაზი წიგნები, სადაც ოდესმე გამოქვეყნებულთა შორის პლანეტის ყველაზე აღიარებული წიგნები ინახება. პირველი წიგნი იყო გუტენბერგის ბიბლია, იქვეა ილიაზდის წიგნებიც. გასაოცარია, თითქოს ლეონარდო და ვინჩის უტოლდება, რადგან იმდენი მიმართულებით იყო განვითარებული, რომ ყოველ ჯერზე, როცა უკვე ნაცნობ საქაღალდეს ვხსნით, თითქოს ახალ დეტალებს აღმოვაჩენთ, რომლებიც ჯერ კიდევ არაა შესწავლილი. ეს იყო ილიაზდი. ესეც დედაჩემის ნახატია, ხედი ილიაზდის ერთოთახიანი საცხოვრებლის ფანჯრიდან პარიზში, მაზარინის ქუჩაზე. ესეც დედაჩემის ნატიურმორტია, ეკალი, რომელიც ამ მიდამოებში ბლომად შეგხვდებათ. გარდაიცვალა ისევე უცნაურად და ავანგარდულად, როგორადაც უცხოვრია. აქ პარიზში, მაზარინის ქუჩის 35 ნომერში. ოროთახიანი სახელოსნოს პაწაწინა სამზარეულოში, ჩაის სამზადისში. ხელში აუღია ჩაიდანი, რომლის ვარდნისა და გატეხვის ხმა მეუღლემ გაიგონა. შევარდნილა სამზარეულოში და დაინახა ქმარი, რომელიც გაშეშებული იდგა ცარიელი ხელებით. ილიაზდანევიჩი ფეხზე მდგომიარე მოკვდა.
1975 წლის 25 დეკემბერს, შობის ღამეს და დაკრძალულია აქ ლევილის ქართველ მამულიშვილთა სასაფლაოზე თავის მეორე მეუღლესთან, ნიგერიის პრინცესა იბირონკესთან ერთად და როგორც ელენს მიაჩნდა, ის იყო მისი ჭეშმარიტი სიყვარული. და ესეც ფრანსუას მიერ გამოგზავნილი თაიკული ილიაზდისთვის დღიგანსიდან. ფიროსმანაშვილი, ჩემი მხატვარი, ჩემი მთები, ჩემი ტყეები, ჩემი გამბედაობა უჩინარდება. ილიაზდს ბევრი ზედმეტსახელი ჰქონდა რა, ჩვენ ძირითადად მოვიხსენიებთ როგორც ილიაზდი, მაგრამ გთხოვთ, დანარჩენი მეტსახელებიც გითხარით. დიახ, ჩემთვის ილიაზდი არტისტის სახელია. სამშობლოში და რუსეთშიც იგი ცნობილი იყო როგორც ილია. ჰქონდა ზედმეტსახელი ელი ეგანბიური, თითქოს კნინობითი. დედაჩემი კი მას ეძახდა ზდა. ოჯახშიც ამჟამად მას მოვიხსენიებთ როგორც ზდა. არის თუ არა პარიზში რომელიმე ქუჩა ან რომელიმე სახლზე აბრა მის სახელთან დაკავშირებული რაიმე მინიშნება? ადრე ილიაზდის ოჯახი, განსაკუთრებით შალვა, წლების განმავლობაში ითხოვდა, რომ გაეკეთებინათ დაფა მაზარინის ქუჩის 35 ნომერში მაინც. დავწერეთ უამრავი წერილი, ეროვნული ბიბლიოთეკის, კონკრეტულად მწერლების, სხვადასხვა გალერეის მხარდაჭერით. მუნიციპალიტეტის სახელზეც მივმართეთ შენობის მეპატრონესაც და მათ უარით გამოგვისტუმრეს. არ დაგვეთანხმდნენ. სიგიჟეა ალბათ, მაგრამ ვერაფერს გავხდით. ფიქრობთ, რომ ილიაზდის გენია სათანადოდაა აღიარებული და დაფასებული? მე ვიტყოდი დიახს და იმავდროულად არასაც. დიახ, მსოფლიოში მცხოვრები ადამიანების გარკვეული ჯგუფის მიერ, ვინც იცის მისი ნამუშევრები. ვინც იცის რა გაუკეთებია მას. ისინი ცოტანი არიან. თან ძირითადად კონცენტრირებული არიან ილიაზდის წიგნებზე. მუდამ ვდავობთ საგამოფენო გალერეებსა და გამომცემლებთან, რომლებიც წარმოადგენენ ილიაზდის წიგნებს, როგორც პიკასოს, მიროს და ჯაკომეტის წიგნებს. სიტყვასიტყვით გავიმეორებ იმასაც, ოდესღაც თავად ტიპოგრაფიის დირექტორ ლუი ბარნიეს უთქვამს. როდესაც სხვა გამომცემელი მუშაობს ლივრ დახტისტზე, პიკასოს, მიროს, ჯაკომეტის ნამუშევრებით, ეს პიკასოს, მიროს, ჯაკომეტის წიგნია. ხოლო როდესაც ილიაზდი მუშაობს პიკასოს, მიროს, ჯაკომეტის ნამუშევრებით, ეს უკვე ილიაზდის წიგნია. ილიაზდია მისი ერთადერთი და ჭეშმარიტი შემოქმედი. ილიაზდის ფენომენი თანმიმდევრული ინტერესის გამომწვევია, თუმცა მაინც ბოლომდე შეუცნობელია. 10 წლეულების შემდეგაც კი თითქოს მისი მრავალფეროვანი ცხოვრება, თუ კი ქრონოლოგიურად მოვლენათა ლოგიკას მივყვებით გასაგებია, გაუგებარია ერთი რამ. როგორ მოახერხა ადამიანმა, რომელსაც არ გააჩნდა პროფესიული განათლება სამხატვრო და სახელოვნებათა მცოდნეო სფეროში, მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში ეკეთებინა ერთმანეთისაგან ასე რადიკალურად განსხვავებული საქმეები და თან ბრწყინვალე შედეგებით, აბსოლუტური სრულყოფილებით თითოეულში. რადიკალური უნივერსალურობა თავბრუდამხვევი სახეცვლილებით სულაც არ აისახებოდა მის პროფესიონალიზმზე. ნიჭის და მაქსიმალიზმის გამო ის უბადლო იყო ყველაფერში, რასაც ხელს მოკიდებდა. მე არ ვაქვეყნებ გამოცემებს ფულადი სარგებლისთვის. მე ვიბრძვი. ყოველთვის ვიბრძოდი იდეისთვის. და თუ ამა თუ იმ ავტორს ვაქვეყნებდი, მხოლოდ იმიტომ, შეუცნობელისთვის მიექციათ ყურადღება. ხელოვანის დამკვიდრებასთან ერთად მისი იდეებისკენ შემოbrunებულიყვნენ. კიდევ ერთხელ გადაიხედათ. და ისევ ადამიანური ღირებულებები. ილიაზდი, წერილი ჟოან მიროს, 1962 წლის 4 მაისი.
ეს ისევე როგორც ჩვენთვის არის ვეფხისტყაოსანი, ისევე როგორც ჩვენთვის არის გალაქტიონი, ისევე როგორც ჩვენთვის არის ლადო და დავითი, ასევე არიან დანევიჩები ჩვენი იდენტობის გამსასროლი, ჩვენი კულტურის ნაწილები არიან. 15 წლის მანძილზე სულ ვცდილობთ, რომ ყარამანთან თანამშრომლობით, რა თქმა უნდა, ვცდილობთ, რომ რაღაც კონფერენციები ჩავატაროთ, გამოფენები და ყოველთვის ხელს გვიწყობდა ამაში კულტურის სამინისტრო. მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო მეტი არის საჭირო. აი რაღაც არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ძმების დანევიჩების ცენტრი იყოს, აი საგანმანათლებლო ცენტრი ვთქვათ. ჩვენ გავაკეთეთ 100 წლის თავი 51 გრადუსის, რომელიც ჩატარდა თბილისში, წერათა სახლში, გავაკეთეთ კონფერენცია, დაპატიჟებულები იყვნენ ცნობილი კურატორები, კოლექციონერები, ოჯახის წევრი. ბოლო დღე ჩავატარეთ ახალი ბულვარის მოედანზე. ამ პროექტმა დაბადა ახალი პროექტი ბათუმში, რომ გაგვეკეთებინა თანამედროვე ხელოვნების ცენტრი. პროექტის იდეა იყო, რომ ესეთი ორი წიგნი დაიდოს და გაკეთდეს ილიას დანევიჩის სახელობის თანამედროვე ხელოვნების ცენტრი, სადაც გამოფენები ჩატარდება, კონფერენციები და მასტერკლასები და ასე. ნუ ჯერჯერობით ეს პროექტის დონეზეა, იმედია რომ ამას გავაკეთებთ ერთ დღეს, ნუ ამაზე მუშაობთ. ანუ ეს ძალიან ბევრი ქვეყანას არა. ჩვენ გვაქვს და უნდა გამოვიყენოთ ეს, რომ ჩვენ ვიყოთ ნაწილი მსოფლიო ცივილიზაციის და ვართ კიდევაც. უბრალოდ ამას ჭირდება ობიექტური ხედვა. და დარწმუნებული ვარ, რომ ეხლაც რა უამრავი გენიოსი დადის, უამრავი გენიოსი იბადება დღეს აი ეხლა და უამრავი ფიროსმანი იბადება. უბრალოდ იმათი ძალა იმაში იყო, რომ იმათმა ნახეს და მერე თქვეს, რომ ეს არის ფიროსმანი. დღესაც არის, მაგრამ ნახველი ჭირდება. და გარდა მაგისა ამისი ობიექტურად ადამიანებამდე მიტანა. ეხლა ჩვენ გვაქვს აღმოსაჩენის დანევიჩები და თქვენ ამისთვის დიდი მადლობა. როგორ შევაჯამო ზდანევიჩის პორტრეტი? რა არის ილიას-დის ფენომენი? რა მოძრავებდა მას? რამ განაპირობა მისი ცხოვრება? სწორია თუ არა იმის თქმა, რომ ეს იყო დაუოკებელი ცნობის მოყვარეობა, დაუკმაყოფილებელი ინტერესი, ვინმეზე შთაბეჭდილების მოხდენის პრაგმატული გათვლის გარეშე. ჩრდილში გატარებული დაუჯერებლად კაშკაშა ცხოვრება, უწყვეტი შემოქმედებითი მწვერვალები. ეს მისი ბუნებრივი მდგომარეობა იყო. რაც ჩვენ წარმოუდგენლად გვეჩვენება, მისთვის ჩვეულებრივი რამ გახლდათ. ამ გადმოსახედიდან ილიას-დის პიროვნული მასშტაბი იმდენად დიდია, რომ ძალაუნებურად რენესანსის ეპოქის ტიტანებს უტოლდება. რთულია სრულყოფილად ამომწურავად მოთავსდეს ერთ ფილმსა თუ გადაცემაში. იდუმალი გენიის განსაკუთრებული სახე მე-20 საუკუნის ხელოვნების ისტორიაში. ადამიანი, ვისაც ცხოვრებაში არც ერთი ნახატი არ დაუხატავს, არადა მის პერსონალურ გამოფენებს მსოფლიოს აბსოლუტურად ყველა მოწინავე საგამოფენო სივრცე მასპინძლობდა. პომპიდუს ცენტრი პარიზში, მომა ნიუ-იორკში, მონრეალი იტალია, შემდეგ ისევ პარიზი და ასე შემდეგ. დრამატურგი ჟან კოქტო ილიასადმი მიწერილ ერთ-ერთ წერილში მას პირდაპირ მიმართავს. მე არ ვიცი რისგან შედგებიან ვარსკვლავები, მაგრამ მთელი შენი ცხოვრება დიდი ვარსკვლავური გზაა.